სახელთა მამისათა და ძისათა და სულისაცმიდისათა. გილოცავთ დღევანდელ დღეს, უფლის აღდგომის დღეს, კვირა დღეს, გილოცავთ იმ წმინდათა ხსენებას, რომელსაც დღეს ეკლესია იხსენებს, და მათ შორის წმინდა მღვდელმოწამე კლიმენტი, რომის პაპს, რომელიც მოღვაწეობდა პირველ საუკუნის დასასრულს. საოცარია მისი ცხოვრება. კლიმენტი იყო დიდებული ოჯახის შვილი, მეფის ნათესავები იყო. მამა სახურობდა მეფის კარზე, სახელი იყო მისი ფავსტე და მეუღლე მისი გდემო მოსილებით სავსე მანდილოსანი და მათ ეყოლათ ტყუპი ვაჟები და დააქვესთან ფასიანი და ფასტინიანი. ხოლო შემდგომ შეეძინათ მესამე ვაჟი, დაარქვეს მას კლიმენტი. ცოლქმარი წარმართები იყვნენ, ეს არის პირველი საუკუნე ქრისტეს შობიდან, და ცხადია, რომ როგორც წარმართები ცხოვრობდნენ, მაგრამ მიუხედავად ამისა, როგორც ის ასისთავი კაპერნაუმში კეთილმორწმუნე იყო და მოწყალე და კეთილგონიერი, და როგორც ის ასისთავი კორნელიუსი, რომელიც ასევე ლოცულობდა და შემდგომში ნათელი იყო პეტრე მოციქულისგან, ასე უფალმა განაგო ამ კეთილგონიერი ზნეობრივი ოჯახის მოქცევა თავის გზაზე წარმართობიდან. მხოლოდ დიდი განსაცდელებით მოხდა ეს მათი მოქცევა. იყო ისე, რომ ფასეს ძმა წარმართი აღვირახში ცხოვრეთ ეწეოდა და გულისხმა გაუჩნდა თავის ძმის ცოლის მიმართ და დაიწყო მისი შეწუხება და ცდილობდა, რომ ესტუნებინა, რომ მეუღლეობრივი ერთგულება დაერღვია მას და ძმასაც შეურაცხყოფდა ამით და ძმის ცოლსაც. ხოლო გონიერი ქალბატონი ყველად ერიდებოდა, მაგრამ ვერ ეუბნებოდა ქმარს, რომ ასეთი ძმა ყავსო, და ვერც ვერავის უმხელდა ამას. და ბოლოს მას ჰქონდა ძილში ხილვა და ეუწყა, რომ წადი, აიყვანე შენი ორი ვაჟი, ფასტინი და ფასტინიანე, და წადი ათენში, გაერიდი აქ, 10 წელი ნუ იქნები აქ, ნუ ღარ მოხვალ. გაღვიძებულმა მეუღლეს მოგზალების თხოვა, რომ ასეთი ხილვა მქონდა, რომ მე უნდა ჩავიდე, მაგრამ ვერ გაუმხილა, რატომ? რომ იქ ათენში იქ უნდა ვილოცო, იქ ბევრი სალოცავიაო. წარმართისათვის გასაგები იყო ათენში გახსოვთ, ამდენი კერპი იყო პავლე მოციქულმა, როგორ აღნიშნა ეს არიაპაგში ქადაგა, და გაემგზავრა ფასტინს მეუღლე თავისი ორი ვაჟით, ფასტინი და ფასტინიანით, და ქმარმა ცხადია გემი გამოუყო, მონები და დიდი ქონება გაატანა, რომ 10 წელი მას იქ ეცხოვრა უზრუნველად. ზღვაზე ატყდა დიდი ქარიშხალი და გეზი უცვალა გემს და დაიმსხვა ეს გემი. ისეთი უკვე ესე საბერძნეთის ნახევარკუნძულს შემოუხვია გარდა, იმიტომ ათენისკენ მიდიოდა, და მერე გაიტაცა ასიისკენ. ასიის ნაპირებთან დაისხა ეს გემი და ეს ქალბატონი წყალმა გამოიტანა ზღვის ნაპირზე მარტო.
ასე რომ გადარჩა, მიმოიხედა და შვილები არ იყვნენ მასთან ერთად. Და ტიროდა, გოდებდა. Და იმ მხარეში, იქ ახლოს დასახლებულ პუნქტი იყო და ერთი ქვრივი დედაკაცი გამოვიდა, შეეცოდა, შეიწყალა, ანუგეშა, მოუყვა თავისი ამბავი, რომ მასაც ქმარი დაეღუპა და აი დადო აღთქმარო, ის სხვაზე აღარ გათხოვდებოდა. იმდენად უყვარდა თავის ქმარი, რომ სხვა არავინ ეგულებოდა მის ნაცვლად. ეს ორი დედაკაცი ერთად ცხოვრობდნენ. რუფალმა განაგო, რომ ეს ორი ვაჟიშვილი ისიც გადარჩენ, მხოლოდ სხვა მხარეს აღმოჩენ შორს იმ სოფლიდან, გამოიტანა ტალღამ და ეს მცირეწლოვანი ბიჭები იპოვა იქ ერთმა ადამიანმა, კაცმა იქ ცხოვრებმა და თავისთან წაიყვანა. ხოლო ავსტო მეუღლე დარჩა მარტო თავის პატარა კლიმენტითან და მოიკითხა თავისი მეუღლე რამდენიმე წლის შემდეგ განზანა მონები ათენში და ის მონები არ დაბრუნებულა. გავიდა ხანი და მერე მეორეჯერ განზანა მონები და არც ისინი დაბრუნებულა. გაუკვირდა ამას და გადაწყვიტა, რომ თვითონ ენახულებინა. გაემგზავრა, რომ ათენში ჩავიდა, მაგრამ კვალი არაფერი იყო. არავის იცოდა მის შესახებ, მისი მეუღლის შესახებ, ბავშვების შესახებ, რომ არ ჩასულა ნიგდა. სასულთაკოში ჩავარდა ეს კაცი, რომ მე უბედურს ეს რა მეწიაო, დავკარგეო ჩემი საყვარელი მეუღლე და შვილებიო. და კლიმენტი დაუტოვა თავის ნათესავს გასაზრდელად. და აღარ უნდოდა სახლში დაბრუნება, დაიწყო მწირობა, დაიწყო თავისი თანამდებობა, ყველაფერი და ასე დადიოდა. გავიდა ხანი და პეტრე მოციქული ქადაგებდა იმ ხარეში, სადაც ფასტინი და ფასტინიანი იყო. კაცი ოცის იმ შეისწარა, მან მოისმინა ქადაგება პეტრესი, მოინათლა და ეს ორი ვაჟი რო დაინახა მის გვერდით, პეტრემ კითხა და ესენი ვინ არიანო შენიო და აი ეს ის ზღვამ გამოიტანაო, მე არ ვიციო მაგათი ვინაობაო, ბავშვები იყვნენო. გავიდა აი ამ უბედური შემთხვევის შემდეგ 20 წელი და ამ ფასინ ისმინეს პეტრემოციქულის ქადაგება, ირწმუნეს და ისიც მოინახეს. და რომ გამოკითხა პეტრემ, ვინახავთ? მეთქვა, რომ ჩვენ ბავშვები ვიყავითო, ზღვაზე მოვდიოდით და ესე მოხდაო და დედას დავკარგეთ და გზას არ ვიციო, არც აღსარი გვაქო და აი ესე ვართო, ცხოვროთო მარტო ჩვენ აქ. პეტრემოციქულმა დაემოწაფა ისინი და თავის სამწუხო მოგზაურობის დროს მიადგა ერთ სოფელს, სადაც სწორედ ამ ბავშვების დედა იყო დარჩენილი. და როდესაც დაინახა პეტრემოციქულმა ეს მოხუცებული მანდილოსანი, ხო, გამოკითხა მისი ვინაობა, სულიწმიდით, კარნახით გაესაუბრა მას და მოუყვა თავის ამბავს, რომ აი ესე ვარ დავში მარტო, შვილები დავკარგე, სახლში როგორ უნდა დავბრუნდებოდი და აღარც მეუღლე და არც არავინ არ ამყავს მე. და მიამსგავსა მისი მონათხრობი იმ ფასტინეს და ფასტინიანეს ამბავს და კითხა, როდის მოხდა ესო და რო უთხრა, დაახლოებით 1-20 წელი გავიდოდა მას შემდეგ, რომ მიხვდა, რომ ეს დედაშვილები იყვნენ და უთხრა, რომ წამოდი ჩემთანო. და გააყვა ეს ალბატონი, რო დაინახა ვაჟები, ერთი ისე დავდა მის მეუღლეს, რომ მიხვდა, რომ
ეს მისი შვილები არიან. მათ ვერ ისწრებს დედა, იმიტომ რომ პატარები იყვნენ. და როცა პეტრე მუხა ეს თქვენ დედა არის, რომ თქვენ დაკარგეთო, საოცარი სიხარული ეწიათ, ბუნებრივია მათ ყველას, მაგრამ არაფერი ცოდნენ მამის შესახებ. Ну, კლიმენტი რომში იყო. პეტრე მოციქულმა განაგრძო თავისი მოგზაურობა და ეს ოჯახი, დედა, შვილები გამოყვნენ მას რომში. როდესაც პეტრე მოციქული ქადაგებდა რომში, იქ იმ ნათესავმა რომ აღზარდა კლიმენტი, ის თვითონ მან ირწმუნა პეტრე მოციქულის ქადაგება და მოინათლა და კლიმენტიც მოიყვანა. თარო აი ესეთი ამბავი იყო, რომ ორი ძმა ყავდა, ტყუპები, დედა წავიდნენო, გაქრნენ, დაიკარგნენო და მერე მამას დაიკარგა და მიხვდა პეტრე მოციქული. ეს კლიმენტი ამათი ძმა იყო და ამ დედაკაცის შვილი და წამოიყვანა და ასე შეახვედრა დედას და ძმებს. აი ესეთი საოცარი ამბავი არის მის ცხოვრების და ყველაზე საოცარი ის იყო, რომ პეტრე მოციქულმა განაგრძო თავისი მოგზაურობა და ეს ოჯახი აღარ სრულდებოდა მას, მას ერთად დადიოდნენ და ბოლოს აღმოჩნდნენ მთის ჟანგებით ერთ პატარა ქალაქში. და პეტრე მოციქული გარეთ იდგა, ზღვის პირას და ლოცულობდა. როდესაც დაასრულა ლოცვა, ერთი მოხუცებული კაცი მივიდა მასთან და უთხრა, რომ მე გიყურები შენ და საოცრად ის სახე ქონდა შენ, რომ ლოცულობდიო, მაგრამ შენ ალბათ ღმერთი გწამსო და ლოცულობო და მე არ ამწამსო ღმერთიო. გაუკვირდა პეტეს და როგორ არ გწამს ღმერთი, აი აბა ვინ შექმნა სადა ქვეყანა, ვინ შეამკო ეცალ ძიდან თვარი და ვარსკვლავებით, ვინ გამშველა დედამიწა, აი ამ ყველა ქნილებებითო, საიდან ღია ეს ყველაფერი? და მან უთხრა, რომ მე ყველა ღმერთების მიმართ ვილოცეო და არ მეშველა მე. პეტრე უთხრა, ალბათ შენ კერპების მიმართ ლოცულობდი და არა ჭეშმარიტი ღმერთისადმიო, და ვინ არის ეს ჭეშმარიტი ღმერთიო, როგორ ვირწმუნო? და მე მგონი შენ ცოტყვილად ლოცულობო. მაშინ პეტრემ გამოკითხა, რომ რატო ხარ ესე ურწმუნო, რა დაგემართაო? და მან უთხრა, ღმერთი რო ყოფილიყო, ესეთი რამ ხო არ მოხდებოდა, რაც მე დამემართო? და მოუყვა თავისი ოჯახის ამბავი. პეტრემ უთხრა, რომ მე ხო გითხარი, რომ არის ჭეშმარიტი ღმერთი, რომელსაც შენ არის, შენ ახლა გაიგებ მაგას, რომ ის არის და ის განაგებს ცხოვრებასო, წამომყევი მე. და წამოიყვანა და შეახვედრა თავის მეუღლეს და შვილებს. მეუღლე იცნო, ერთმანეთი იცნეს და მაშინ უთქვა, ეხლა მწამსო, ღმერთი არის. აი ესეთი საოცარი ცხოვრება გამოიარა კლიმენტი რომაელმა და ბოლოს თავისი ამ ერთგული მსახურებით მიიღო ის, რომ ის გახდა რომის მთავარეპისკოპოსი, პაპი. პეტრეს შემდეგ იქ ორი იყო მთავარეპისკოპოსი, ლინე და ანე, და მერე უკვე იყო დადგენილი კლიმენტი. მისი ქადაგებით იმდენი მოიქცა რომში, რომ იმპერატორი შეწუხდა ამით და კერთაყვანის სემლები ჩიოდნენ, რომ ის შეურაცხყოფსო ჩვენს ღმერთებსო, ის ამოსო არც აპოლოსი, არც აფროდიტე, არც არაფერი არ არისო, აფროდიტი საერთოდ ან ვენერას რომაულად მეძავს ეძახისო, იმათო რათა მეზღაპრეებსო, მატყუარებსო, ამათო ქურდებსო და იმათ ჯადოქრებსო.
და მაშინ იმპერატორმა გამოიკითხა კლიმენტის ვინაობა და რომ გაიგო რომ დიდგვაროვანი ოჯახიდან იყო, უთხრა რომ მოკლედ შენ ან გამოხო საჯაროდ ხებს შეწირო კერპებსო, ან მე გადაგასახლებ შორსო აქედანო. არ მოკლაო, გადაგასახლებო. კლიმენტი მოთხრა კერპებს მე არ შეწირო შორს. სიცრუეს მე არ ვემსახურები, ეშმეტებს ვემსახურები, მაგრამ გადამასახლე, მე მაიჩი მუფათან ვიქნები, რომ თუფალი ყოველგან არს. და ასე აღმოჩნდა ყირიმის ნახევარკუნძულზე გადასახლებული იქ ქალაქი ხერსონესი, ხო? და ბევრი გადასახლებული ქრისტიანი ცხოვრობდა იქ. კლიმენტის ერთად კიდე ბევრი სხვა გადაასახლეს მასთან ერთად და იქ განაგრძო მან თავისი მოციქულებრივი მსახურება და იმდენი მოაქცია წარმართი ქრისტიანობაზე, რომ იქ ოლქის მართველი შეწუხდა და იმპერატორს აცნობა, რომ ეს კლიმენტი აქაც გააგრძელებსო თავის საქმიანობასო და წარმართები გადადიანო მათ ხარეზეო, ჩვენ ძალა გეცლებაო. მაშინ უბრძანა იმპერატორმა, რომ ნუ სიკვდილი ეკუთვნის მას და მოკა. კლიმენტი შეიპრეს და გემზე აიყვანეს, დოლობის ქვა დაკიდეს კისერზე და ჩააგდეს ზღვაში. მრევლი იდგას ნაპირზე და ევედრებოდა უფალს, რომ ნუ დაიკარგება მისი გვამიო, რომ ჩვენ შევძლოთ პატივი მივაგოთ მას და დაუკრძალოთო. მაგრამ ზღვამ თან თქა კლიმენტის გვამი და ნაპირზე არ გამოურიყავს. გავიდა ხანი და იქ ერთ-ერთ დელს ჰქონდა ხელვა, ჩვენება, რომ ამადამ დღესო გადითო ზღვის პირასო და ზღვა უკან დაიხევს და თქვენ დაინახავთ გამოქვაბულსო, რომ ზღვითა იყო დაფარულიო და შედით იმ გამოქვაბულში და იქ ნახავთ კლიმენტისო. და მართლაც იმ დღეს გავიდა მორწმუნეები ზღვის ნაპირზე და ისეთი მოქცევა იყო, ზღვის წყალმა უკან დაიხია და გამოჩნდა ის გამოქვაბული. შევიდნენ იქ და მოიპოვეს კლიმენტის წმიდა ნაწილები. იქ ესვენა მთლიანად მისი სხეული. იქ მრავალი სასწაული აღსრულდა და ესე ზღვის უკან დახევა შვიდი დღე გრძელდებოდა. უნდოდათ რომ გადმოესვენებინათ მისი გვამი, მაგრამ გამოცხადებით ეუწყათ მათ, რომ ხელი არ ახლოთ, აქ უნდა იყოს და თქვენ ყოველ წელს ამ დღეებში მოდით და თაყვანიცით მას. და გამოვიდნენ იქიდან და ის ზღვამ ისევ დაფარა ის გამოქვაბული. ასე ყოველწლიურად გადიოდნენ და წლები გავიდა. მეცხრე საუკუნეში იქ იმპერატორი იყო მიხეილი, ბიზანტიის, უკვე ბიზანტიის იმპერიის პერიოდია, ხოლო პატრიარქი იყო წმინდა ეგნატე. და ეუწყა მათ, რომ გადმოესვენებინათ კონსტანტინოპოლში კლიმენტის ნაწილები. გააგზავნეს იქ თხომალდი ხალხი, მაგრამ დიდგნენ, დიდხარს იდგნენ, მაგრამ ზღვა აღარ იხევდა უკან. და როცა გავიდა ის დღეები, როცა ზღვა უკან იხევდა და არ მოხდა ის სასწაული, ნუ ჩათვალეს, რომ ესეთია განგება ღვთისა და დასწრებ გემზე და ტასო რომ დააპირეს, ალბათ დაინახეს, რომ იმ ადგილზე, სადაც გამოქვაბული იყო, ზღვის წყალს გამოეტანა მიდა ნაწილები კლიმენტი რომაელისა. მაშინ დიდ სასოებით მიიღეს ეს ნაწილები
აიტანეს ხომალდზე და გაეშურნენ. აი ესეთი დიდი სასალთ მოქმედი იყო და არის ღვთის მადლით და ღვთის წყალობით და ღვთის კუთხევით კლიმენტი რომაელი. ჩვენამდე მოაღწია მის ეპისტოლებმა და ვიცით მისი სწავლა მოძღვრება დარიგება მრევლის მიმართ, სხვან დაგვიტოვა ჩვენ, რომ როგორ ცდილობდა, რომ შფოთი არ ყოფილიყო ეკლესიაში, უკვე ამშვიდებდა, არიგებდა, ქრისტიანს როგორ ეცხოვრათ. მისი ცხოვრება ჩვენ გვაგონებს ესეთი მაგიდეს ცხოვრებას. უკაც გახსოვთ, როგორ დაიშალა ეს ოჯახი, ეს განსასვლელში ჩავარდნენ, მაგრამ უფალმა მერე ისევ გაათლიანა, გაამთლიანა ისინი და ბოლოს მოწამეური გვირგვინი მისცა მათ. ასევე მოწამე გვირგვინი ერგო კლიმენტის და მის ძმებს. ჩვენ ვიხსენებთ წმინდათა ცხოვრებას არა მხოლოდ იმიტომ, რომ მიაგოთ წარსულში მოღვაწე დიდ ასეთ წმინდანებს, არამედ მათგან ვისწავლოთ, რომ უფალი უშინდა დღეს და უკუნცემდე იგივეა. უფალი დღესაც განაგებს სოფელს, დღესაც იცავს მართალ ადამიანს, დღესაც განსასწორს მოვლენს მართალ კაცს, განსადიდებლად მისცა და ცოდვილს კიდევ მოსაქცევად სინანულისა. ჭეშმარიტ გზაზე რომ მოვიდეს და უფალს ემსახუროს. ასეთია გარგება ღვთისა დღესაც და ჩვენ მოწმენი ვართ ამ მეოცე საუკუნეში, როგორი განსაცდელი ეწია ეკლესიას, როგორი დევნა იყო 2000-მდე მოქმედი ეკლესიიდან საქართველოში მოქმედი დარჩენილი იყო 50 და ერთ-ერთი საზოგადო მოღვაწე 70-იან წლების დასაწყისში წერდა, რომ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია სულ ზღაფავს და საცაა დაასრულებს თავის ისტორიულ არსებობასო. და გავიდა 5-6 წელი და უფალმა განაგო აღსარდება საქართველოს ეკლესიის პატრიარქის ტახტზე, იყვნეს და უნეტარესის კათოლიკოს პატრიარქის ილია მეორის და მისი ღვაწით, მისი ლოცვა-კურთხევით უფალმა აღადგინა ეკლესია, გააძლიერა და ის რეჟიმი ათეისტი, რომელსაც ეგონა, რომ ზეიმობდა თავის გამარჯვებას, დაიშალა და გაიფანტა. ცხადია, რომ ურწმუნონი დღესაც არიან და დღესაც ებრძვიან ეკლესიას, მაგრამ წინ ვერ აღუდგებიან ღვთის ძალას და მადლს, ვერ ერევიან პატრიარქის ავტორიტეტს, რომ ერმა შეიყვარა იქ და მისი ლოცვით და მისი ლოცვა-კურთხევით, მისი მოთმინებით, მისი სიმდაბლით, მისი დაუღალავის შრომით და ზრუნვით ერისათვის მთელი ერი მოქცეულია. როდესაც უცხოელები გამოკითხავს ატარებენ საქართველოში, ვის ენდობით ყველაზე მეტად 80%-ამდე მოსახლეობის ამბობს კათოლიკოს პატრიარქი ილია მეორეს. აი ეს სასწაულია, რომ უფალმა არა ერთი და ორი ადამიანის გადარჩენა, მთელი ერის გადარჩენა განაგო, ეკლესიის, მთელი ერის ეკლესიის გადარჩენა განაგო. აი ისეთი უხილავი, ისეთი თვითონ მოქმედებით, მოძრაობით, ძალადობის გარეშე, ფინანსური სახსრების გარეშე მოხდა ეს სასწაული, რომელიც მოწმენი ვართ ჩვენ დღეს. და ხილველი ამისი ვამბობთ, დითხარ შენ უფალ და საკვირველ არიან საქმე შენი და ვერ ვიშებდები მას მადლის მიცემებ შენ და მადლო უფალს ყველაფერს იქოს. მეთო დაგულზო თქვენ და უკნეს ლოცვა კურთხევით დეგძელი იყოთ თქვენ მრავალჟამიერ თქვენ და სრულიად საქართველო. Oh.
Thank you.